დააკვირდით თქვენ რას ამ ჩემ ქვეყანას რა ესია ძალიან ბევრი უბედურება. ახლა მაინც რაც გამოვშორდით იმ ათეისტურ ცხოვრებას და თქვით რომ ათეიზმი და ეს სოციალიზმი, კომუნიზმი ეს იყო ფანატიზმი, ეს იყო უბედურება ჩვენი ერისთვის და ჩვენ ერთს მოუწოდეთ რომ ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა, თავისუფლება და გვინდა ქრისტეს ერთი ღმერთის თაყვანისცემა და გავიღვიძოთ ჩვენ ხო და მოვუბრუნდეთ ჩვენს წიაღში, ჩვენს მართლმადიდებელ ტაძარში. ხო და შევქმნათ ისეთი საზოგადოება, რომელიც ჭეშმარიტად იქნება დაცული ღვთისდიდებით, შვიდობით და ქვეყნის სიყვარულით და ჩვენ თვითონ ერთმანეთის უყარება და შევქმნით ისეთ ძლიერ საზოგადოებას, რომ თავსაც დავიცავთ, ქვეყანასაც ავაშენებთ და სიკეთით და სიყვარულით, ესე იგი გავყვებით ჩვენ ჯვარცმულ ღმერთს. მაგრამ ჩვენ გაგვიძლება ჩვენ თავში კი ვერ მოვინდომეთ. ჩვენი სურვილია გავიღვიძოთ პარიზში, გავიღვიძოთ ლონდონში, გავიღვიძოთ რომში, გავიღვიძოთ სადაც კიდე ესპანეთში, ხო და მადრიდი აგონია მაგათი და ვაშინგტონში კიდე ყველაზე გაია გავიძება გურმე. მოსკოვშია ყველაზე და ჩელიაბინსკში. და მე კიდე მინდა რომ საქართველოში გავიღვიძოთ. თბილისში, ქუთაისში, გორში და აღალცირეში და თელავში და ქართულად უნდა გავიღვიძოთ ქრისტესთან ერთად. მე ასე მინდა. მაგალითად იმიტომ რომ ჩემი სურვილი უფრო მიმაჩნია გაია. ვიდრე ვთქვათ, აი ამის შემდეგ, როცა ჩვენ გავიღვიძოთ საქართველოში, ამის შემდეგ აქვს ჩემთვის უძვირფასესი ყოფა მართვას და ლოცვას და შენდობასაც და სინანულსაც და შენანებასაც. მაგრამ მე მინდა თქვენ გითხრათ, რომ აუცილებლად ვარი ისე უნდა უთხრათ ჩვენ ათეიზმს და ათეისტებსაც. უღმერთო მატერიალისტებს და სადუკეველებს. ეგენი იმ ჯიშის არის. სადუკეველები ჯიშის არის ქრისტე რო ჯვარს აწვევს. ესეთი ჯიშია ეს ათეისტები და უღმერთოები. ხო და მატერიალისტები ვინც არის? მარტო ხორციელ სიტყვაში რო ეძებენ არსებობას. მე რა იქნება რა ვიცი მეო. ორი სახელის მატარებლები არ არიან, ერთი აქ რო დარჩება, მეორე იქ წაიღო. აი ეს არ უნდა, აქ უნდა იყვნენ. ხო და მე ამას ვებრძვი იმას, რომ ასეთი კაცები ეკლესიაში და შემოდიან და სასულიერობიერებით ხდებიან და ისედაც კიდე ასეთი კონტაქტებზე მიდიან, ვერე? და 1000 კიდე უარესწოდებში შედიან, უბედურება. ეს ჩვენი უბედურება და ამიტომ უნდა გავიღვიძოთ ჩვენ და ჩვენში უნდა გავიღვიძოთ სარწმუნოებამ და ლოცვამ და მარხვამ და რა არის ლოცვა, რა არის მარხვა, ჩვენ აქ კითხვებში უნდა ამოვხსნათ ჩვენ თავში და ამ ღვიძლმა, ამ გაღვიძებამ უნდა მოგცეთ ჩვენ მოქმედება. სწორი მოქმედება. ეს რევოლუცია კი არ არის, რევოლუცია მე არსად არ ვიხედავი, ჩემ თავში ვიხედავი მარტო. და მე გითხრათ, მე ვიძეთ თქვენ, რომ მეზვერე რო შემოვიდა ტაძარში და ლოცულობდა, ფარისეველს კი არ დააკვირდა, რაფრა ლოცულობდა. იმან თქვა, რომ მე არა მაქვს უყალოდ ზე ახვილის ღირსი არა ვარ, ზე აღვიხილოთ, თვალი ჩემი. მილხინე მე ცოდვილს ამასა შემიწყალე ის ვერავის ვერ ხედავდა თავის მეც. აი შენ ქრისტიანმა, შენ ასე უნდა გააკეთო. შენი თავის მეც ვერავის ვერ უნდა ხედავდა. და არც გრძნობები და არც კიდე ვნებები და არც კიდე რაღაცეები. ამაზე უნდა იმუშაო და იბრძოლო, იმისთვის მოიშო. და შეგიყვარდება მაშინ მოყვასი შენი. მაშინ გაიგონი შენ სწორად ქრისტია ჩვენ შორის რო დაიძახო. თორე შეიძლება ეს დაიძახო და დარჩეს იქვე. და საერთოდ არ იყოს ქრისტე ადამიანთა შორის. ამას უნდა დავაკვირდეთ ჩვენ. და მე ვიცი რომ უარი უნდა უთხრათ ათეიზმს. იმიტომ რომ იმ ათეიზმმა ძალიან ბევრია ის თაობები, 70 წლიანი თაობები გამოათაყვანა. განათლებული ხალხი, უნივერსიტეტ დამთავრებული დოცენტები, პროფესორები, მეცნიერები ვაჭრებად იქცნენ მერე, რო დაინგრა სისტემა ათეიზმისა. თავი რომ გადაერჩინათ, თავი. ეს ჩემ თვალწინ მოხდა, მე ძალიან მოყუცი არა. ვარები, მოყუცი არა.
ჩემთან წინ მოხდეს ყველაფერი. მასალებელი ბუდ გატოვ, შეგდა გატოვ, რისთვის, აი თუ დარიწოდა. თავარი იყო ფული აიღო იმას. გამოდი აქეთ მე მეუბნება კუთხეში დადე კი არ ამოიღო ხმაო. აბა